ეძღვნება ჩვენი ერის სულიერ მამას, ჩვენს უძვირფასეს ადამიანს, უწმინდეს სადამ უნეტარეს, ილია მეორის, ყველასათვის ძვირფას და საყვარელ ადამიანს. ქართლის მნათობო, ქართლის მნათობო ქარბორბალას როგორ გავექცეთ, თავს დაგვრტრიალებ სიყვარულის ტანჯვის დღეებში. ლოცვით გიჭირავს ესა თავზე რომ არ დაგვექცეს და არ ჩაგვმარხოს ბაბილონის ბილწ ნანგრევებში. ხელით გიპყრია ცრემ ლოცვებით გადაბანილი სამშობლოს გული და ეს წმინდა კიდობანივით იქ მიუწვდომელ ბაღვენახში ხვავის ხეხილი სიწმინდით შენით მეომარიც აღსდგა მონიდან დგას საქართველო დამეწყრილი და დამეხილი და გველ ვეშაპი მოიჩქარის ბაბილონიდან. უქარტეხილოდ არც ყოფილან ჩვენი დღეები, ჩვენ დღეთა მათთა ბინადარნი ვით გვიყელებენ, რას ღაღადებენ უწმინდესო ეს ნანგრევები, ან ეს მთები, ეს ველები რას მეტყველებენ? მიწის ბნელეთში შეხიზნულა ღრმა პირტიტველი, ჭაბუკმა მრწემ მან დედის გული ვერ გახარა, როგორ დაგღალეთ ჩვენი ცოდვის ცრემლით მტვირთველო, ქართული დარდით დაბარდნილა შენი ჭაღარა, შენი ხმა მამულს ეს ალბუნებ ეს ასოება ვენახ მტევნებში ამართულა როგორც ხარდანი, ცოდვებმან ჩვენმან შეაწუხეს ღვთის სათნოება, ცოდვებმან ჩვენმან განარისხეს ღვთის სამართალი, შენი ხმა მამულს ეს ალბუნებ ეს ასოება ვენახ მტევნებში ამართულა როგორც ღარდანი, ჩვენს ჭრილობებში ჩაბელტილი გველი შხამია, დაბნეულ ქართველს გულგონება გადაეღალა, ლოცვებმან შენმან შეაკავეს ღვთის მრისხანება და შენს ცრემლებში დაწმენდილა ჩვენი ქვეყანა სოფლისა თავზე. მობრიალე არწივ ლომი ხარ, ეს კლდემინდვრები დაჩეხილი შენი ტანია, ცრემლით და ლოცვით მოთმინების გზას შესდგომი ხარ და ჩვენი ცოდვა გოლგოთაზე აგიტანია, შენ გვიხმობ ცისკენ, ჩვენ კი უფალს როგორ დავშორდით და მაინც გვინდა ჩვენს განზრახვებს ღმერთის გზა ერქვას, წმიდა მამაო, გადაგღალეთ ჩვენი ბავშვობით, თუმცა ამ ცოდვებს ურჯულობა უნდა დაერქვას, ო სულნათელო, მაცხოვრისა მოგვეც მშვიდობა, დღეს ხმალ აბჯარი შეგვწყდომია ტანზე ღილივით, კვარცხულ გვაპურებს ეგ სიმშვიდე და სულ დიდობა, ლოცვით კურთხევა სიყვარულით, ღვთიურ ღიმილით ჰგავს საქართველო სამშვიდობოს გასულ კიდობანს, თავს შენი კვერთხი დასდგომია ზეთის ხილვით. ბრავო. რა. ნამდვილად. ამაზე ძვირფასი, ამაზე დიდი ლექსი ამ სტუდიაში ჯერ არავის არ.